ტანოგია თქვენ ხართ ის ადამიანი რომელიც რა ვიცი მე არ მახსენდება არც ერთი საპროტესტო გამოსვლა სადაც თქვენ არ მინახი ხართ და ყოველთვის რასაც ვიხსენებ აფიქსირებ თქვენს პოზიციას ძალიან კვეთრად და ხმამაღლა და ებრძვით ყველაფერს იმას რასაც დაკრავს რუსული ელფერი. აი თუნდაც ერთი წლის წინ მე ხედავდით აქციებზე თქვენს ოჯახთან ერთად იდექით და ამით გამოხატავდით თქვენ პროტესტს. აი დღეს კიდევ ერთხელ ხმამაღლა და მკაფიოდ მინდა მოვისმინოთ თქვენგან რატომ ეწინააღმდეგებით ამ ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონს. დიდი მადლობა რომ მომზადეთ და დაინტერესდით ჩემი აზრით. რა თქმა უნდა, 97 წლიდან მე აი უსტავოზე დგევარ, რეალურად ცოტა უფრო ადრეც დავიწყეთ, მაგრამ მაშინ შეჯერებით არ ქონდა მაგის საშუალება, აი ენაზე გამოსულები რო იყო. ესე როდიდან არის ხო? 78 წელი. 78-ში დიახ, თქიდან. აი იქ იყო სწორედ რა ენა მამული საწმენდებო რო ჩამოყალიბდა რა ენა მეორე პუნქტი იყო ამ სამი, ილიასაი ამ სამი იმიდან. არაჩვეულებრივი ჩამონათვალიდან სადაც ხა ერთობა დაემატა. სწორედ ერთობისთვის ვდგევარ იქ. ისე და ყოველთვის ჩამოვალ და ყოველთვის ვიდგები იქ ერთობისთვის, იმიტომ რომ ერთობა ამ შემთხვევაში ქართულთა ერთიანობას ნიშნავს, ხო? იდეის გარშემო ერთიანობას. ხა ჩვენ ძირითადი პრობლემა რა არის, რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი ჩtildeველი საზიზღარი მეზობელი, რომელსაც რუსეთი ქვია. მე დიდი ხანია შეგნებული მაქვს, ამიტომ მთელი ჩემი არსებით ვეცინავ ყველაფერს რუსულს, პირდაპირ გაგებდისკენ და საღებავსაც არ ვეკანებ რუსულს. ყველაფერი რაც რუსულიდან მოდის, ვამშევო ანგრევს ჩემს ქართველობას, ჩემს იდენტობას, ჩემს რეალურ თვითრეალიზების საშუალებას, რომელიც აუცილებლობას მე მაქვს, იმიტომ რომ არ არის ქართველი მარტო რაოდენობით არ განისაზღვრება. ჩვენ ვართ კვალიტეტით ავართ განსაკუთრებული ნაცია. ეს ყოველგვარი პოეტური და თქვათ ესეთი ემოციური გადახვევების გარეშე პირდაპირ ვამბობ, რომ რუსეთს ხოლმე შეუძლია მოიტანოს ნგრევა. ისპირება, მაგრამ რუსეთს ერთადერთი რამ შეუძლია გააკეთოს უბედურება. რუსეთისთვის რუსული მენტალობის სრულად მიუღებელია თავისუფლება. მას თავისუფლების ცნება არ ისმის, არც აქვს ეს. რასაც იგი თავისუფლებას უწოდოს, ეს არის მორჩილება პირდაპირ გაგების და შეხედეთ რაც ხდება დღეს რუსეთში. რუს არ შეუძლია ბედნიერი იყოს, იმიტომ რომ თავისი არსით რუსკა ედუშა რო იყოს, ტანჯულისულია. აღარ მინდა ბატონო ტანჯულისულის ყურება, იმიტომ რომ ჩემ ახალგაზრდა თაობა მაჩვენა და იმიტომ დგევარ დღესაც ფიქრობ, ბედნიერებისთვის არის მოსული. ჩემ თაობას ახასიათებს მსხვერპლშეწირვის სურვილი ქონდა, რა რაღაცისთვის თავი დაედო. ამ თაობას მსხვერპლი არ უნდა. რატომ უნდა გაიგოს მსხვერპლი? მას ბედნიერება უნდა. ანა იბრძოლებს ამ ბედნიერების უნდა. ახლა გაანდელმოს ეს რუსული რაღაცა ტანჯული თუ სულის არსი. არა ვარ ბატონო რუსები, ბედნიერებისთვის მოვედით. და ამ ბედნიერებას ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ბედნიერება იყოს. მით უმეტეს რომ ხედავ, როგორი თაობა წამოვიდა. იმ დღეს, როდესაც იყო ძალიან მრავალრიცხოვანი აქცია, ჩვენ შევხვდით ერთმანეთს და თქვენ ესე ამაყად გადახედეთ ამ ბავშვებს, ნუ ბავშვებს ვეძახით ჩვენ თორემ ახალგაზრდებს და თქვით, რომ აქ არის ყველა ჩემი სტუდენტიო და თქვენ კარგად იცნობთ არა მარტო ამ თაობას, წინა თაობებსაც, ხო? აი ეს ჯინზი, რაღაცა ახალი, სრულიად განსხვავებული თაობა, რომლებმაც, რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში მე ჯენზის თაობის ანუ შვილები მყავს, ჯენზის დედა ვარ, ასე ვთქვათ, ორივე ჩემი შვილი ჯენზია და რომ ძალიან ბევრი წელია ვამტკიცებ იმას, რომ ჯენზის ჩვენზე უფრო მეტი პასუხისმგებლობა აქვს და ეს დაგვანახეს 13 ივნის, როდესაც დაიწყო მთელი ქალაქი და ხდებოდა კატასტროფა. აი თქვენ ლექტორი ბრძანდებით, იცნობთ ამ თაობას, დარწმუნებული ვარ რომ თქვენც გიყვართ ესენი ძალიან, მაგრამ ელოდებოდით თუ არა მათგან აი ამხელა თავდადებას, რასაც ისინი ყოველდღიურად გუჩნდნენ. ძალიან კარგი შეკითხვაა, შემიძლია გითხრა თუ არ ველოდი. იმიტომ რომ რეალურად ეს ამილი მე რომ არ ველოდი, ეს რომელსაც შეხება აქვს, ხო, ამ მომენტა პირიქით მიკვირდა რომ კაცო გამოფხიზდით რა, ხშირად ლექციაზე ჩამიტარებდი. ხო, ხშირად იყო ჩემს ირგვლივაც ამას ამბობდნენ. ხო, არ ელოდო ეთქობა კაგებს ამ შემთხვევაში სუსი იქნება თუ რა ვიცი FSB თუ რა. იმიტომ რეალურად ფიქრობ რომ მიაჩუმათ ეს და ასე რომ რეალურად არაფერი არ გამოვატე, ეს ეთქობა ეს იყო ეს გეგმა და მიაჩნდა თუ
ჩაატარეს ეს ოპერაცია, სპეცოპერაცია პირდაპირ შემდგომ გითხრათ, იმიტომ რომ ინდივიდუალიზმის ჩამოყალიბების გზაზე მათ აქვს რაღაცა შემუშავებული ის მეთოდი, რომელიც რუსეთში მუშაობს, შესაძლოა აღმოჩნდა რომ საქართველოში ისო გენეტიკური მახასიათებლებიდან გამომდინარე არ მუშაობს და აღმოჩნდა რომ არა, ძალიან დიდი ქართველები არიან, ძალიან პატრიოტები არიან და მეც გაუგნებელი ვიყავ, არ მეგონა სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ და ხოცის ყველაზე დიდი შემეცნება რა არისო თავის დროზე ამას პატრონამდე რა თქმა უნდა გამოცემა. და სიმართლე გითხრათ, თან მაუგნებს კიდე მე რაღაც უცნაური გამოცდილება სიბრძნის დონეზე აყვანილი, რომ იციან სად არ უნდა გააკეთო ზედმეტი, ან რა ზღვრამდე უნდა მივიდე, რომ მე არ გადაილახოს ეს ზღვა და არ მისცეს საშუალება თქვა ამ შემთხვევაში პროვოკატორებს, რომელსაც ეხლა არ გამოუშვებენ. ეხლა აბა რა არის დაპირისპირების ეს დაგეგმა, თუ შეიძლება ჩამოყავთ ეს მთელი ეს რაღაცა დამონებული ხალხი რაღაც მასა, ხო, და მათ იციან სად შეიძლება, სად შეიძლება ისინი შეჩერდნენ, იმიტომ კი რომ დაასრულო. არამედ გარკვეული პაუზა იყო, ტაქტიკური პაუზა, რომლის გაგებაში, რა თქმა უნდა, კაგებეშნიკები არ არიან. მე კიდევ ერთ რამეს ვუთხრი, კაგებეში და კომკავშირში ვინ მიდიოდა ჩვენ თაობაში, ჩემ თაობაში? ყველაზე ჩამორჩენილები და უნიჭოები. ეს ასე იყო, იმიტომ რეალურად ადამიანი პროფესიაში მომზერე თვითრიალებას ვერ ახდენს. მიდიოდა ამგზით, ხო, ძალაუფლების სურვილი, ახლა მეტნაკლებად ყველას აქვს. ეხლა რა ვქნით? ამ ხრივ ადამიანის ადამიანებს ხო, ხო, მაგრამ ვინ მიდიოდა, ხო? ეხლა თუ ხა ძალიან ნიჭიერი მხატვარი იყო, მხატვრობაში იქნება, თუ კარგი მომღერალი იყო, მომღერალი იქნებოდა. მათემატიკოს, აი რეალურად ვინ მიდიოდა კომკავშირში, სადაც თქვა აი ამ თქვა სპეცსამსახურების მეორთული, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო ნაკლები შესაძლებლობების ადამიანები, მით უმეტეს სხვა ქვეყნის სპეცსამსახურში სამუშაოდ. ბუნებრივია, ეს მათი შვილები და შვილთაშვილები არიან, ხო, რომელიც უპირისპირდებიან ამ შემთხვევაში აი ამ ჯენზის, რომელიც აბსოლუტურად სხვა სულიდან მოდის. და რაც ყველაზე მთავარია, აი გლობალიზაცია მოიტანა გახსნილობა ინფორმაციის. აი ამის შვილები არიან ესენი, რომელიც შეიძლება შეფთვის ცოტა უცხო იყოს, მაგრამ ეგეც მაოგნებს, რომ აი ქართველი რუსი როგორ არ ჩაყდა და როგორ არ ჩაწყდა რა პირიქით. აი თითქოს ისეთი გრძნობა, რომ ახალი ქართველობა, ოღონ ქართველობა იმ გენეტიკური ძირთან არაჩვეულად ახსენებენ, ძალიან ხშირად ამბობენ ეს რაღაცას, რომ რასაც ჩვენმა წინაპრება საუკურების განმავლობაში თავი შესწირეს. აი სულ ხას უსვამენ მაგას და თან და მე შედევრი პირდაპირ გაგებით, რომ ზოგადად ხომ გამოხდნენ ახლა ეს ბნელეთის მოციქულები, რაღაცა გვარებიც არ მინდა დაასახლო უსახური არსებები, რომ თურმე ჩაასწორეს ილიას ცნობილი ფრაზა. ხო, თუმცა არ ეციან კარგად ილია არ დაუკითხოთ, იმიტომ რომ ილიამ თავის დროზე ისიც თქვა, ენა მამული ისტორია, როდესაც სულ სხვა რაღაცა იყო ისე. სხვა რაღაცა იყო და მე დარწმუნებული ვარ, რომ ილია ჭავჭავაძე ცოცხალი რომ ყოფილიყო, ამას არასოდეს არ გააპროტესტებდა და აუცილებლად იქნებოდა ახალგაზრდათან ერთად. თქვენ ყოველთვის ამ ცვალებადობა და მოძრაობა ხო თერგზე ეგარ არის, თუ ცვალებადობა და მოძრაობა არ არის, სიცოცხლეც არ არის და სწორედ ამ ცვალებადობის გამოხატულება. იმედით უყურებ, ნამდვილად იმედით უყურებ და ყველაზე მთავარი ისე რომ ხედავ, რომ მათ არაფერი არ შეიძლება, რაღაცა უცნაური დაბადებამდე არსებული სიბზნე მოყვება ამ ბავშვებს და არ ვიცი საიდან. კი და გასაოცარია მათი მხრიდან ჩემთვის ასევე თითოეული მათგანი, რომელიც არ უნდა გააჩერო ქუჩაში, მიკროფონი მიუშვირო, სპიკერია. აბსოლუტურად გეთახმები. აბა გამოვიდოს თავი რომელიმე მაი, რომელიმე თქვა დადუმებულმა პარლამენტარმა, რომელიც მხოლოდ იმისთვის არის, რომ დააწიროს მწვანე ღილაკს ხელი მონის ფსიქიდან გამომდინარე. აბა ამოიღოს ხმა, თუ ამოიღო ხმა, ამასთან რეებილაპარაკა ხო თავისთავად. თქვენს გამონათქვამებს კაფეობა არასოდეს არ აკლია, თუმცა მაინც მინდა რომ ბოლოს გკითხოთ, რატომ ევროპა? ბევრი რამის გამო. ერთი, ევროპა არის თავისუფალი, თავისუფლების ცნობიერება, თავისუფალი აზროვნება, თავისუფალი ქმედების უნარი და რაც ყველაზე ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, სამართლიანობა. ესე იგი, საერთოდ ორი მართლობის სისტემა შექმნა სამყარომ. ეს არის რომის სამართალი, ეხლა მე არ ვამბობ ისეთ განსაკუთრებულ რამეს და მეორე იყო მონღოლური სამართალი, თუ მარ სამართალი ქვია. იქ ყველა ემორჩილებოდა ერთის გადაწყვეტილებებს, ამ შემთხვევაში მონღოლურ სამართალზე ყველი წყვეტდა, ხოლო რომის სამართალში წყვეტდა თვითონ სამართალი წყვეტდა. აი სწორედ ევროპა მაგით იყო ჩემთვის მომხიბლელი და თვითონ სიტყვა ევროპა, ეხლა მე არ დალევე ფილოლოგია რა, მაგრამ თუ პირდაპირ ამცნებას კარგად დავაკვირდებით, ნიშნავს ფართე მზერას, ნიშნავს ფართე სივრცეს. ესე ფაქტობრივად თავისუფალი მოქმედების არეალს. ევროპა პირდაპირ გაგებით ნიშნავს ადამიანის თვითრეალიზების თავისუფალ საშუალებას. ოღონდ სამართლებრივად გამართლებულს, იმიტომ რომ რეალდიკ დაცული ხარ. სადაც სამართალი არ არის და შეხედათ რა ხდება ჩვენ სასამართლოში, იქ რა თქმა უნდა ევროპა არ არის. ამას აკეთებენ ეგენი ყველაფერს ამ შემთხვევაში კონცები, რომ სამართალი მოსპონ უსამართლობის სამყაროში გაცხოვრონ და რაღაცა ჰიბრიდი შექმნან, აი რუსულ, მონღოლ, თუმცა ეს ერთი და იგივეა რა. უსამართლობისა. ასე რომ ჩემთვის ევროპა არის, ესე იგი ცნობიერება, სამართალი,
კრეატიული შემოქმედებითი პროცესი, ჩართულობა, განახლება და რაღა თქმა უნდა, ბედნიერება და ხოლმე.